სკოლის დამამთავრებელი გამოცდები მე-12 კლასშიც უქმდება. ამის შესახებ მთავრობის ხდომის დაწყებამდე საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ განაცხადა. როგორც ცნობილია, რამდენიმე დღის წინ განათლების სამინისტრო მე-11 კლასელებისთვის 2019 წელს საატესტატო გამოცდების მოხსნის შესახებ მიიღო გადაწყვეტილება. უწყება მე-12 კლასელებისთვის გამოსაშვები გამოცდების მოხსნას 2020 წლისთვის გეგმავდა. დამამთავრებელი კლასის მოსწავლეების მხრიდან პროტესტი მოჰყვა. გამოცდები იყო გუშინ გადაცემა ღია ეთერის მთავარი თემაც. გადაცემის წამყვანმა სკოლის დირექტორებთან, სპეციალისტებთან, ექსპერტებთან და სკოლის მოსწავლეებთან ერთად საკითხი მიმოიხილა. გადაცემის ფარგლებში მომზად და გამოკითხვაც. ჩვენ გვჭირდება ძლიერი და დამოუკიდებელი სკოლა, რომელიც ორიენტირებული იქნება განათლების მიღებაზე და არა იმაზე, რომ გამოცდებისთვის მოვამზადოთ ჩვენი მომავალი თაობა. განათლების მიღება სკოლაში, ეს არის ყველაზე დიდი პრიორიტეტი. შესაბამისად, ჩვენი მიზანია, რომ სკოლა და მისი ფუნდამენტი გავაძლიეროთ. მივიღე გადაწყვეტილება, რომ სკოლის დამამთავრებელი გამოცდები წელს უნდა მოეხსნათ როგორც მე-11, ისე მე-12 კლასის მოსწავლეებს. აქვე მინდა განმარტო, რომ წელს აბიტურიენტები უმაღლეს სასწავლებლებში ისევ ჩააბარებენ ეროვნულ გამოცდებს და სისტემის ცვლილების ეს ნაწილი ამოქმედება 2020 წლიდან. უარყოფითი ემოცია გამოიწვია ჩვენში, მითუმეტეს, რომ მე-11 კლასის გამოცდების პერიოდში სკოლაში დადიოდნენ, არ დადიოდნენ ბავშვები, ყველა აუცილებლად უწევდათ, რომ რაღაცა ამოეკითხათ იმ საგნებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ და რაღაცას გებულობდნენ მაინც. არა, ძალიან კარგია, რომ გაუქმდა, იმიტომ რომ ხალხს ხრი ძალიან ცუდი იყო. არანაირი შედეგი არ ქონდა ამას. თუ არაფრის მომცემია, არ უნდა იყოს და ალბათ არაფრის მომცემია. და მეც ვემხრობი, რომ გაუქმდეს. აბიტურიენტი ყოველ შემთხვევაში ემზადება არა იმისთვის, რომ სკოლის დამამთავრებელი გამოცდა ჩააბაროს, არამედ უმაღლესში რომ მიიღონ და აქედან გამომდინარე უნდა იყოს მისაღები გამოცდები და არა დამამთავრებელი გამოცდები და ყოველ შემთხვევაში თუ სკოლა ცოდნას მისცემს მოსწავლეს, რომ იმან თავისუფლად მომზადების გარეშე ჩააბაროს უმაღლესში, დასამთავრებელი და გამოსაშვები გამოცდები მე მგონი უნდა აღარ იყოს.